ჩუმად. არა თქვა არც ერთი სიტყვა. ასჯერ მეც სიტყვის თვალები წამში. ჩუ. არი მართლო თავი, რადგანაც სინანულს ვიგრძნობ ნაღველით ხმაში. ჩუმად. ერთხელაც დუმილით მითხარ, რასაც ვეღარ შლის გონება თავში, ჩუ, არიჩქარო დრო ამბობ სათქმელს, მიმოფანტული ჭაღარით თმაში. ჩუმად, დუმილით სიტყვის თავისას და ილუზიას შეგიქმნი ცხადში ჯერ ერთი სტროფი, მერე პოემა და პოეზიით ვიქროლებ ცაში. არა თქვა არც ერთი ლექსი. მე სიმღერები წვიმაში, ქარში. სულს ნაოჭი და ჭაღარა არ აქვს და ჩუმად მიზის ექსული დარჩი. ჩუმად, დამთავრდა სხვისი ცხოვრება. ჩემით ვიცხოვრებ ჩემს კიდობანში და დავშლი ქვეყნად სტერეოტიპებს. გარდავიცლები.